ბატონ დავით, რამდენად აქტიურად გაკრიტიკებენ გუნდის შიგნით? ჩვენ მოვისმინეთ გუშინ ბატონი კალაძის, ბატონი სერგეენკოს კრიტიკა იმ კონკრეტული ფრაზის გამო, რომელიც თქვენ თქვით. თქვენი ბოდიშიც მოვისმინეთ, თუმცა ბოდიში მიემართებოდა არა იმ კონკრეტულ პირს, რომელიც თქვენ მოიხსენიეთ მძიმედ, არამედ საზოგადოებას, რომელმაც ეს მძიმე ფრაზა მოისმინა. მე მაინტერესებს თქვენ რამდენად სერიოზულად გაიკიცხეთ გუნდის შიგნით ამ ფრაზის გამო. გუნდის, რომელიც ახლა საარჩევნო პროცესშია. ეს არ იყო კრიტიკა, ეს იყო მათი მოსაზრებები და ხედვები. თუმცა კონკრეტულად ამ ჩემს გამონათქვამთან თუ ფრაზებთან დაკავშირებით შემდეგ უკვე მოკითხვა და განკითხვა ნამდვილად არ ყოფილა. არც პრემიერ-მინისტრის მხრიდან არ დაკავშირებიათ ამაზე პრემიერი? არა. როგორც მე მივხვდი. კარგით.